სომხეთის საგარეო წყებამ პორტუგალიური მორნინგ სტარის პუბლიკაციას აბსურდი უწოდა. Ეს იმდენად აბსურდული და ყალბი ინფორმაცია, რომ კომენტარს არ იმსახურებს, განუცხადა ინტერფაქსს სამინისტროს პრესმდივანმა ტიგრან ბილაიანმა. ქართულმა დელეგაციამ, რომელიც ლისაბონში ნატოს სამიტში მონაწილეობდა, მსუბუქი ყოფა ქცევის 80 ქალი დაეკირავა. ინფორმაციას ამის შესახებ პორტუგალიური საინფორმაციო საშუალებები გამოცემა მორნინგ სტარზე დაყრდნობით ავრცელებენ. მორნინგ სტარის ცნობით, მსუბუქი ყოფა ქცევის ქალებს ხელშეკრულება გაუფორმეს. ქართულ დელეგაციას შეუერთდა რამდენიმე სომეხი დელეგატიც. გამოცემის ინფორმაციით, პოლიციამ ერთ-ერთი მსუბუქი ყოფა ქცევის ქალი იცნო, შემთხვევა კი სასტუმროშივე დასრულდა, თუმცა პოლიციის მიერ ინციდენტის სტატუსით ოფიციალურად დარეგისტრირდა. სასტუმროში ხმაურის გამო პროტესტი საფრანგეთის პრეზიდენტმა ნიკოლა სარკოზიმ გამოთქვა, რომელიც ამავე სასტუმროში ტიარაში იმყოფებოდა. გამოცემის თანახმად, ქართული დელეგაციის წევრებმა მსუბუქი ყოფა ქცევის ქალები სასტუმროში მეუღლეების სტატუსით შეიყვანეს.